დანართი მეორე. იეზიდთა მიერ დიდი ვეზირისა და სერ სტრეთფორდ კენინგისადმი მიწერილი წერილების ტექსტი. გზავნილი ნომერი 23. 29 ოქტომბერი 1859 წელი. დიდი ბრიტანეთის ელჩისადმი სტამბოლში, კრისტიან რასამი, ვიცე-კონსული მოსულში წერს. პატივი მაქვს თქვენს ბრწყინვალებას გადავცე იეზიდთა სექტის წერილი, რომელიც ჰუსეინ ბეიმ, შეიხმა ნასერმა და სხვა მთავრებმა გუშინ მომიტანეს, რათა თქვენი აღმატებულებისათვის გამომეგზავნა და კვლავ დამიდასტურებინა მათი ღრმა მადლიერება დიდი სიკეთისათვის, რომელიც თქვენ გამოიჩინეთ მათი ხალხის მიმართ. განსაკუთრებით ყავალი იუსუფისა და კონსტანტინეპოლში გამგზავრებული დეპუტაციისადმი. მათ რეშიდ ფაშასთან დიდი ვეზირი გასაგზავნადაც დაწერეს წერილი, რომელშიც მის უდიდებულესობას იმ გარანტიებისათვის უხდიან მადლობას, მან ყავალ იუსუფს რომ მისცა და სულთნის მსახურებისათვის თავიანთ მზადყოფნას ადასტურებენ, მაგრამ იმედოვნებენ, რომ ნიზამიდან 4 ან 5 წლით გათავისუფლდებიან, შემდეგ კი რელიგიის საკითხში გარკვეული გარანტიები მიეცემათ. ურჩიე ფაშას მეშვეობით გაეგზავნათ წერილი და მათაც მის აღმატებულებას თხოვეს ადრესატისათვის მისი გადაცემა. იმედი მაქვს მისი აღმატებულება იეზიდების წერილს დიდ ვეზირს გაუგზავნის და ეს უკანასკნელი უდავოდ კმაყოფილი დარჩება სულთნისა და მისი მინისტრისადმი ერთგულებით. ბრიტანეთის ელჩის სერ სტრათფორდ კენინგისადმი გაგზავნილ წერილში ნათქვამია. დიდ წინამძღოლთა მაგალითო, სიამაყევ კეთილშობილთა საჩინო წოდებისა, ყველაზე გამორჩეულო და სახელოვანო ბრწყინვალება, დიდებულო ელჩო ბატონო, ღმერთმა გიმატოთ სიცოცხლის დღენი. ამინ. თქვენს აღმატებულებას მოვახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ ყავალი იუსუფი ჩვენს რეგიონში დაბრუნდა და ყველას გვიანბო თქვენი აღმატებულების სტუმართმოყვარეობის, გამამხნევებელი სიტყვებისა და ჩვენს საკეთილდღეოდ მოცემული გულწრფელი რჩევის შესახებ. ჩვენ, იეზიდური საზოგადოება, თითოეული ჩვენგანი მადლობას მოვახსენებთ თქვენს აღმატებულებას, თქვენი გულუხვის სიკეთისა და ჩვენ დასახმარებლად გამოწვდილი ხელისწყალობით, რის დამსახურებაზე ვერც კი ვიოცნებებდით. დავრწმუნდით ჩვენ და მე თქვენი ბრწყინვალების გულწრფელობაში, როდესაც მივიღეთ სამეფო განკარგულებები, რომლებითაც ბრწყინვალე პორტა ბრძანებს, რომ არავის აქვს ჩვენი ვაჟებისა და ქალიშვილების შევიწროების უფლება, რომ ჩვენი მონადგაყიდვა სრულიად აკრძალულია და ბრწყინვალე პორტა კვლავაც მტკიცედ დაიცავს ჩვენს სიცოცხლესა და ქონებას. განაარსებობს ვინმე, იმდენად აუბუნებოვანი, ან უმადური, რომ უზომო ღვაწლი არ დააფასოს. არა, თქვენი გულუხვი წყალობა სამუდამოდ ჩაიბეჭდა ჩვენს გულებში. რაც შეეხება ყავალ იუსუფის მონაყოლს, თითქოს ბრწყინვალე პორტას გადაუწყვეტია სამხედრო სამსახურის ვალდებულება დააკისროს ჩვენს საზოგადოებას. ჩვენი პასუხი ესაა, ჩვენი ბატონის, სულთნის ბრძანებას ვემორჩილებით და მისი მნიშვნელოვანი ბრძანებებისადმი დაუმორჩილებლობას არ ვაპირებთ. მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ ბრწყინვალე პორტა 5 წლით გაგვათავისუფლებს ვალდებულებისაგან. სანამ პირობები გაგვიუმჯობესდება და ჩვენი საზოგადოება, რომლისადმი წინა ვეზირები მუდამ ძალას მიმართავდნენ, რიცხობრივად გაიზრდება. ამის შემდეგ, როგორც კი ბრწყინვალე პორტა სამხედრო სამსახურის გაწევას მოგთხოვს, ჩვენი ახალგაზრდები მუდამ მზად იქნებიან იმპერიის სამსახურისათვის. თუმცა გამოვთქვამთ იმედს, რომ ჩვენგან ახალწვეულების შერჩევის შემდეგ ჩვენს ვაჟებს მუსლიმანურ ჯარში კი არ შეიყვანენ, არამედ ცალკეულ დანაყოფებში ან ქრისტიანულ ნაწილებში და რომ ხელისუფლება მათ სარწმუნოებას საფრთხეს არ შეუქმნის. ჩვენ არაფერი გვაბადია, რომ საპასუხო სამსახური გაუწიოთ თქვენს აღმატებულებას, მაგრამ ღმერთს ყოველდღე ვევედრებით, რომ დაიცვას თქვენი სიცოცხლე და დღეგრძელობა გიბოძოთ, რადგან ცნობილია, რომ უმწეოდ და გასაჭირში მყოფთ, ფარველობთ მუდამ. წერილი ასეა დათარიღებული. 14 ზილქადე, ჰიჯრით 1265 წელი, 1859 წლის 1 ოქტომბერი და შემდეგ ხელმომწერები, თანმიმდევრობით, მარჯვნიდან მარცხნივ. ზედარიგი, ჰუსეინ იბნ ხართუ, შეიხი ხალიდი, შეიხ ლაშქის ძე, მურად იბნ ყასიმი, ილიას იბნ ვაია, თამუ იბნ ქალუ, შეიხი ბარიანი, შეიხ აბდალის ძე, შეიხ დალუ, შეიხ ქოჩექის ძე, შეიხი მირზა, შეიხ ისმაილის ძე, აბდი მირ ალდანადია,
ჰუსეინ მირ აშ-შეიხანი, ალ-იაზიდია და შეიხი ნასრი, შეიხ ალ-იაზიდია. ამ ორი უკანასკნელის ხელმოწერას ბეჭდებით ახლავს. შუა რიგი: ყავალი იუსუფი, ყავალ ხიდრისძე, ყავალი ადუ, ყავალ ხიდრისძე, ყავალი ხალილი, ყავალ ჰამიდისძე, ყავალი ალი, ყავალ სულეიმანისძე, ყავალი ისმაილი, ყავალ ჯიმისძე, ყავალი მეჰმედი, ყავალ ხიდრისძე, ყავალი მურადი, ყავალ იუსუფისძე, ყავალი ფირსინო, ფირ მურადისძე, ნაფიზუ იბნ ქახთაქი ალ-ჰარაჰია, ნუმო იბნ ჰუსნი, ფირი ჰუსნი, ფირ აბოსძე და სალუ იბნ შალუ. ქვედა რიგი: იბრაჰიმ იბნ ჰოშაბა, რაშთა იბნ ჯებელ ლაილუნი, დარვიში იბნ ბათი, მურად იბნ ბაზუ, შეიხი სულეიმან იბნ ისმაილი და ხიდრ იბნ მეჰმეთი. დიდი ვეზირისადმი იეზიდების გაგზავნილი წერილის ასლი იმავე დღითაა დათარიღებული, რომლითაც ელჩისათვის განკუთვნილი წერილი, ოღონდ ხელმოწერების გარეშე. მასში წერია: აღმატებული კეთილშობილების მაგალითო, დიდ ვეზირთა სიამაყევ, ბრწყინვალე დიდ სულოვნებითა და კეთილშობილებით უხვად დაჯილდოვებულო თქვენო აღმატებულებავ. დიდო ვეზირო, მუდამ გფარავდეთ ღვთის წინასწარმეტყველთა და მოციქულთა მადლი. ამინ. ეს პეტიცია თქვენი გულმოწყალე უდიდებულესობისათვის წარსადგენადაა შედგენილი. ჩვენ, თქვენმა მსახურებმა, იეზიდთა საზოგადოებამ, თქვენი მსახური შეიხ იუსუფი გამოგიგზავნეთ. თქვენი წყალობის იმედით, ჩვენი შეშფოთების მიზეზი რომ აეხსნა და დიდად გავიხარეთ, როდესაც შევიტყვეთ, რომ თქვენს აღმატებულებას ჩვენი მდგომარეობისადმი თანაგრძნობა გამოუჩენია. და რომ ჩვენის სახელით გიშუამდგომლიათ ჩვენს მბრძანებელთან და ბატონ სულთან აბდულ მეჯიდთან, ღმერთმა ამყოფოს იგი გამარჯვებული. მაშასადამე, ჩვენს სარწმუნოებას, ჩვენს საზოგადოებასა და ჩვენს კეთილდღეობას ისევე დაიცავთ, როგორც სხვა თემებს, თქვენს ქვეშევრდომ ქრისტიანებსა და ებრაელებს. გავიხარეთ, როდესაც შეიხმა იუსუფმა გვიამბო, რომ ჩვენი ბატონი სულთანი კეთილად განწყობილა ჩვენდამი და ჩვენი ბავშვების გაყიდვა და დამონება აუკრძალავს და რომ არც ჩვენს რელიგიურ საქმეებში ჩარევას იწონებს. ჩვენ მთელი იეზიდური საზოგადოება მადლობას გიძღვნით, რაკი თქვენო აღმატებულებავ, ჩვენდამი ისეთივე თანაგრძნობით ხართ განმსჭვალული, როგორითაც თქვენი დანარჩენი ქვეშევრდომების მიმართ. ჩვენ გაღატაკებული, უბრალო გლეხები, მუდამ ღმერთს ვევედრებით, წყალობა უყოს ჩვენს ბატონს, სულთან აბდულ მეჯიდს. დღეგრძელობა და მტრებზე გამარჯვება უბოძოს და გააძლიეროს ბრწყინვალე პორტა. თავმდაბლად გთხოვთ, თანაგრძნობით გადმოხედოთ ჩვენს მდგომარეობას, ჩვენი და ჩვენი სარწმუნოებისადმი, ჯერ არც ერთ დიდ ვეზირს არ გასჯენია მფარველობის სურვილი თქვენ რომ გამოხადეთ. გარდა ამისა, შეიხმა იუსუფმა გვაცნობა, რომ ბრწყინვალე პორტას განუზრახავს, ჯარში გაწვევის წესი ჩვენც მოგვისადაგოს. ჩვენ თქვენი მონები ვართ და ამის თქმა არ მოგვერიდება, რადგან გეცოდინებათ, რომ უწინ და განსაკუთრებით სულთან მურადის მმართველობის ხანაში ღმერთმა გაანათლოს მისი საფლავი, არასდროს გვითქვამს უარი მისი უდიდებულესობისათვის სამხედრო სამსახურის გაწევაზე, როდესაც ჩვენგან ჯარი სჭირდებოდა და ყოველთვის მზად ვართ ჩვენი ბატონის სულთნის მსახურებისათვის. მაგრამ გევედრებით, მოწყალებით განსაჯოთ ჩვენი თხოვნა და გაწვევისაგან 5 წლით გაგვათავისუფლოთ, რათა პირობები გაგვიმჯობესდეს და გაგვიმრავლდეს ხალხი, რომელსაც წინა ვეზირების დევნიდნენ. ამის შემდეგ, როდესაც თქვენი აღმატებულება ჩვენგან სამხედრო სამსახურს მოითხოვს, ჩვენი ახალგაზრდები იმპერიის სამსახურისათვის მუდამ მზად იქნებიან. მხოლოდ გულწრფელ გაგებას ვევედრებით სახელმწიფოს. როდესაც ჩვენს ახალწვეულებს მიიღებთ, ნუ შეიყვანთ ჩვენს ახალგაზრდებს მუსლიმანურ ჯარში. გთხოვთ, გამოცალკევებული ნაწილები გამოუყოთ, ან ქრისტიანულ ჯარში შეიყვანოთ და დაენურა ფერი შეუქმნის საფრთხეს მათ სრწმენას. უკვე დიდი ხანია თქვენი ქვეშევრდომები ვართ. როცა გვდევნიდნენ, ვფიქრობდით, რომ პატრონისაგან მიტოვებული ფარა ვიყავით, მაგრამ ახლა მისი უდიდებულესობის, ჩვენი ბატონის, სულთნის ერთგული ქვეშევრდომები ვართ და ვიცით, რაც კი უსამართლობა მოწეულა ჩვენს თავს. მათ ნაყოფსა და გასაჭირს ახლა სახელმწიფო შეგვიმსუბუქებს. დაკარგულ ფარას ვგავდით, მაგრამ ახლა გვაქვს სახელმწიფო, რომლითაც ვამაყობთ.
არასოდეს დაგვავიწყდება სიკეთე და ქველმოქმედება მისი აღმატებულების, მისი ბრწყინვალე უდიდებულესობის, ქამილ ფაშასი, მოსულის გამგებელი, რომელიც ჩვენს რეგიონში ჩამოსვლის პირველივე დღეს დაამწუხრა ჩვენი მდგომარეობის ხილვამ და სამართლიანად მოგვეპყრო. დღემდე დიდ სიკეთეს იჩენს ჩვენდამი და ჩვენს ყოვლის შემძლე უფალს ვევედრებით, დიდხანს გვიმყოფოს მისი უდიდებულესობა, ბატონი, ჩვენი აბდულ მეჯიდ ხანი. დაიცვას იგი და მტრებზე გაამარჯვებინოს, რათა გააძლიეროს ბრწყინვალე პორტა და არსებობა გაუხანგრძლივოს. ჯონ სპენსერ ჩერჩილ გესტის მეცნიერული ნაშრომი იეზიდები. ბრძოლა თვითგადარჩენისათვის. ინგლისურად დაიბეჭდა 1987 წელს და გამოცემის თანახმად მისი საავტორო უფლება ეკუთვნის ავტორს. ამ წიგნის ქართულად თარგმანის ინიციატორმა და საგამომცემლო ჯგუფმა დიდი ძალისხმევა გასწიეს, რათა დაცული ყოფილიყო წიგნის ავტორის ან მისი საავტორო უფლების მქონე პირის ორგანიზაციის ინტერესები. გაწეული ძალისხმევის მიუხედავად, ვერ მოხერხდა ასეთი სუბიექტის იდენტიფიცირება. ავტორი გარდაცვლილია, ამიტომ დაუდგენელია ამჟამად მოქმედებს თუ არა განსაკუთრებული უფლება ნაწარმოებზე და ხომ არ წარმოადგენს იგი საზოგადოებრივ მონაპოვარს. ქართული თარგმანის გამოცემა არ ისახავს კომერციულ ინტერესებს, სრულად საქველმოქმედოა და ემსახურება კულტურული მემკვიდრეობის ურთიერთგაცვლას.